კავკასიის ტექნოლოგიების სკოლა წარმოგიდგენთ. ეს არის CST. შემდეგი თემა გახლავთ ჩარტები. ვნდით ნახოთ რა ხდება ჩარტების შემთხვევაში. მივცეთ ახალი ბრძანება. დიდი ფონტი მაგთან. Insert ჩარტი. სხვადასხვა ტიპის ჩარტები არსებობს. თქვენ შეგიძლიათ შეერჩიოთ თქვენთვის სასურველი. მაგალითად კოლონის ტიპი განვიხილოთ, ჩვენ გვაქვს ამ ტიპის ჩარტები, ამ ტიპის და ასე შემდეგ და მათ შორის არის რაღაც სხვადასხვა განსხვავებები, თუმცა ზოგადად ჩარტები Excel-ის თემა, მაგრამ მაინც განვიხილოთ Word-შიც. მაგალითად მივცეთ OK ღილაკი, ჩაჯდება ეხა ჩარტი და შემთხვევაში, როდესაც ჩარტს ნახავთ, აი გამოვიდა ჩარტი. და გვთავაზობს სხვადასხვა დიზაინებს. ანუ ჯერ ერთი საუბარია იმაზე, რომ შეგვიძლია ავიჩიოთ ჩვენთვის სასურველი ფერები, ანუ რა ფერების ვარიანტი გვინდა რომ გქონდეს, საუბრობთ ერთი და პარალელურად იხსნება ფანჯარა, სადაც ჩვენ უნდა ჩავწეროთ რაღაცები. Ну, მაგალითად შეგვიძლია ჩავწეროთ კავკასიის უნივერსიტეტის დაუშვათ სკოლები წლების მიხედვით და უშოთ ეს გავაკეთოთ აქ 2009 წელი, 2010 წელი, 2011 წელი და 2012 წელი. შემდეგ გავაკეთოთ აქ მაგალითად სკოლები, ეს არის როგორც უკვე გითხარით CST, CSM და CTS. ნუ შემთხვევაში და გავაკეთეს დირამ, რომ ანუ რაღაცა წლების მიხედვით ჩარიცხული სტუდენტების რაოდენობა. მაგალითად, ამ პირველ წელს სტუდენტების ჩარიცხული რაოდენობა არ ყავს, ხო? თუ არ ყავს, მაშინ შესაძლებელი არის თორე რომ ეს მონაცემი ამოვიღოთ. 2009-ის მონაცემი არ გვინდა, ამიტომ მარჯვენა ღილაკით ვაძლევთ ფუნქციას delete და ეს მონაცემი წაიშალა. როგორც ხედავთ, ავტომატურად გახდა 3 სვეტი. შემდეგ წერთ, რომ მაგალითად ტექნოლოგიების სკოლაში 2010 წელს ჩააბარა 15-მა სტუდენტმა. მედიის სკოლაში ჩააბარა 23-მა სტუდენტმა და ტურიზმის სკოლაში ჩააბარა 12-მა სტუდენტმა. 2011 წლის მონაცემით ჩააბარა ტექნოლოგიების სკოლაში 42-მა სტუდენტმა. თუმცა 18 გამოცხადა და 38-მა სტუდენტმა, მედიის სკოლაში ჩააბარა 27-მა და თუ არა უფრო მეტმა, ხო, მაგრამ პირობით 15-მა და შემდეგ ტურიზმზე ჩააბარა დაახლოებით ისევ 15-მა. წლევანდელი წლის შედეგებით 42 CST-ში, 60 მედიაში და ტურიზმზე 140 თავის თბილისის და ბათუმის ჩათვლით. აი როგორც ხედავთ, აი ესეთია მაჩვენებლები და რასაკვირველია, ჩვენ მაჩვენებლებით ხედავთ, რომ რომელ წელს რომელ სკოლას როგორი მიღება ჰქონდა. თუმცა აქვე არის ბრძანება switch row to column, რითაც შეგვიძლია გადავრთოთ მაჩვენებლები და დავინახოთ ეს მაჩვენებლები უკვე CST, CSM-ის და CTS-ის მიხედვით. უბრალოდ აქ რიცხვითი მონაცემები, წლები აღიქვა მან როგორც რიცხვები და ამიტომ წარმოადგინა ესეთი ფორმით, ამიტომ აქ მიუწერთ ჩვენ წელი. შეგვიძლია მიუწეროთ 2009 წელი. და აი როგორც კი ამას ქვემოთ ჩამოწევთ, თავისით გაიზრდება და აი უკვე წარმოაჩენს შესაბამისად, ანუ უკვე სხვა ფორმით წარმოდგება ეს შედეგები. ნახოთ, მაინც რაღაცა წვალობს ძალიან ესე. პრინციპში ჩარტი ამითი შეგვიძლია დავასრულოთ, სხვა ტიპის ჩარტებიც არ გვინდა, ნუ აქ რაღაც მოქმედებები სახელის გადარქმა და ასე შემდეგ. როგორც ვიტყვით, ჩარტები ძირითადად განიხილება Excel-ში. ნახეთ Excel-ის ჩარტების ვიდეო. ეს არის CST.